საბურთალოსა და დინამო თბილისის ახალი დირექტორები ეყოლებათ. TV პირველის წყაროს ინფორმაციით, ქართული ფეხბურთის ფლაგმანის ახალი აღმასრულებელი დირექტორი ზურაბ ცინცაძე, საბურთალოს გენერალური დირექტორი კი სავარაუდოდ კახა კაშია იქნება. ზურაბ ცინცაძე თბილისის დინამოს ფინანსური დირექტორის პოსტს მას შემდეგ იკავებს, რაც კლუბი რომან ფიფიამ შეიძინა. ცინცაძე საფეხბურთო სივრცეში საბანკო სექტორიდან მივიდა. დინამოს ფინანსურ დირექტორობამდე იგი საქართველოს ბანკში მუშაობდა. საბურთალოს გენერალური დირექტორის პოსტზე დასახელებული კახა კაშია გასული წლის იანვრიდან დღემდე კლუბის ტექნიკური დირექტორია. მანამდე კი საბურთალოს სტრუქტურაში შემავალი გუნდების მენეჯერად მუშაობდა. კაშია ჩვენთან სატელეფონო საუბრისას მისი ახალ თანამდებობაზე დანიშნვის ინფორმაციას არ ადასტურებს. ნამდვილად ვერაფერს დავადასტურებ. გუშინ თამაში ქონდა, იქ არაფერი იყო ცენტრის მომენტ, დღეს დილას უთელია, მონასტერში ვარ წამოსული, დავით გარეში. და არავისთან კონკრეტული არანაირი საუბარი არ ყოფილა ჯერჯერობით. ჩვენ ამ კვირაში გადაწყვეტილი ჩვენ ტელევიზიის კახაბურის ძეგლში გააკეთა განცხადება. გარედან ალბათ არ იქნებაო და ალბათ უფრო შეგრინდანოდა. გამორიცხვი ნამდვილად არ გამორიცხვა. კლუბების მმართველი თანამდებობები მას შემდეგ გახდა ვაკანტური, რაც საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტებად აღმასრულებელმა კომიტეტმა ნიკოლოზ ჯღარკავა და კახა ჭუმბურიძე 4-წლიანი ვადით აირჩია. ჩვენთან საუბრისას საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის ახალმა ვიცე-პრეზიდენტებმა დაადასტურეს, რომ მათ ადგილს არა გარე პირი, არამედ კლუბებში მომუშავე პიროვნებები დაიკავებენ. ამ კვირაში როცა გადაწყვეტილი უკვე გაცნობებს და შიგნითა რესურსიდან იქნება აუცილებლად. ამას გეუბნებით, რომ შიგნიდან იქნება ჩემი შემცვლელი. რა თქმა უნდა, მომიწევს კლუბის დატოვება. ჩემს აკურატო სფეროებს რაც შეეხება, ეს არის ლიცენზირების, კლუბის ლიცენზირების მიმართულება, ასე სპორტული სამართლებრივი დაცვის დეპარტამენტი რაც შეეხება, ესე იგი ჩაწყობილ მატჩებს. ჯღარკავასა და ჭუმბურიძის შემცვლელების ვინაობას კლუბები ოფიციალურად კვირის ბოლომდე გააჟღერებენ.